რა მარტისთვის ყვავილებით მოვაჭრეებისთვის ქალაქის მერიამ ბერძის ქუჩაზე გარევაჭრობა დაუშვა. როგორც მერიაში აცხადებენ ქალთა დღეს ქუჩას საპატრულო პოლიცია გადაკეტავს და მოყვავილეებს ვაჭრობის საშუალებას მისცემს. მსგავსი შეღავათი წელიწადში სამჯერ სიყვარულის, დედის და ქალთა დღეებზე გავრცელდება. დანარჩენ პერიოდში კი გარემოვაჭრე დაჯარიმდება. ზედამხედველობის სამსახურში ამბობენ, რომ გარევაჭრობისთვის გამოყოფილი ტერიტორია სრულიად საკმარისია და ყველას დაიტევს. თვითმართველობამ აღნიშნული გადაწყვეტილება 3 მარტის ინციდენტის შემდეგ მიიღო. შეგახსენებთ დედის დღესთან დაკავშირებით 200-მდე მეყვავილე ჭავჭავაძის და ბერიძის ქუჩების კვეთაში ბათუმი პლაზას წინ შეიკრიბა, თუმცა სამართალ დამცველებმა მათ აქ ვაჭრობის საშუალება არ მისცეს და ალტერნატიულ ქუჩებზე გადაიყვანეს, რასაც მოვაჭრეების მხრიდან პროტესტი მოყვა. უთმობ ჩვენ ერთ ქუჩას, გრძელი ქუჩაა, დიდი ქუჩაა და მე ვფიქრობ ის კატეგორია ხალხი, რაც მე ვიხილე მაგალითად 3 მარტისთვის, მთლიანად განთავსდებიან, იქ არ იქნება პრობლემა. არანაირი კანონდარღვევა არ იქნება, ჩვენ მაგათ ვაძლევთ ამის უფლებას. მომავალი წლისთვის იქ 3 დღე არის კიდევ, ვიცი სიყვარულის დღე, 3 მარტი დედის დღე და 8 მარტი ამაზე კიდევ მიიღებს, მერია გადაწყვეტილია.